ნამდვილად მეგობრებო, შეგეღლილი ვართ. ტყვია ლაპარაკობს. We are going to family trip. ერთი წლის მერე გიბრუნდები ჩემი. მანამდე მივდივართ. ერთი წლის მერე არა, 10 თვის მერე ვლოგი არ დადებულა და ეს იქნება 10 თვის მერე პირველი ვლოგი. Make your fucking days. Make your fucking life. Dream your silly dreams now. Dance or die. მე ეს არ ჩემო. ეს არის ვატო, ვატოს არ იცნობენ. პატარა ანას შეყვარებული. ლევან გამოიხედე. ეს არის ლევანი, ჩვენც დღეს გავიცანით. აია როცა კალენდარი ვითიცვლი ამინდებს, სისტემა გიჭერს, ეხება იმ ჭერს, ვისაც კი მიზნია რა ეს ვლოგი იყოს იმაზე მრავალფეროვანი, ვიდრე წინა წელს იყო, ხო? ახლა ჩვენ მივედით კომორებზე, ახლა ჩვენ გამოვედით, ახლა საჭმელად მივედით, ეგეთი რო არ იყოს. ჩარტყი. პირობა დადე. ჩემი სული აბა ჩემი შვილი მართლა და ის არის მამა. მოგიმოწიე მე შენ წვიმში ვარ თავის სულ მირეს კრის. ჩვენ ჩამოვედით. ხელი, ხელი, ხელი. ნახეთ რა მაგარი ხედი გვაქვს. გაგვაცნო შენი თავი სამი სიტყვით. როგორი მე ვარ ადამიანი ლევან ხარ? კიკაძე. როგორი ადამიანი ხარ სამი სიტყვით? საოცარი, გასაოცარი და უსაოცრესი. უსაოცრესი. სახლი თუ წინა კომორების სახლი? ეს. რატომ გამოარჩიოთ ეს? იმიტომ რომ ძალიან მომწონს მაგრამ სხვა. კაია გრიგოლეთის სანაპირო მეგობრებო. ძალიან კაია. თავისიანებთან მოვიდნენ გოგოები და ერთად თავის და ქალებთან ერთად უნდა იბანაო. ხემი მომეწონა, მაგრამ სანაპიროს. ჩემი აზრით ამ სანაპიროს ბუნებას დავწერდი. უფრო უერცხებოდი ჩემი აზრით. მეც ანას ნაირებთან ერთად სირბილი ძალიან გამიყვარდა და აი ძალიან მაგარია გრიგოლეთის სანაპირო და ყველას გირჩევთ რომ ჩამოხვიდეს მეგობრებო. მაგრამ წყალია საშინელი. აი ესე. მაგრამ აქამდე რა იყო სიმართლე? აუ იტალიაში უნდა დავრჩენ იმიტომ. როგორია პორტოფინოს მერე ეს ტალღები და ძროხები. ძალიან კარგია, ეს ჯობია ჩემი აზრით. ზღვიდან და ვიბანეთ. ეხლა რაც საქმე დავრჩა ისე რომ თეთრეულობი გამოვაკრათ და მერე ცოტა ხანი დავისვენეთ და საღამოს ჟაბა ჩავექცეთ უკან. სიტუაცია არის გადასარევი. ტუალეტის კარი იკეტება მეგობრებო. და ამჯერად ერთი ეს არ გიჭირავ. მაგრამ ამ გამოგითხრა, რაც გინდათ ამითხარით და გავაკეთებ. ნუ ეს შამფულისთან არ სულ. რაც ჩამოვედით, ვატოს თითქოს თავიდან არ ქონდა პრობლემა რა. ჩემს და ანას ურთიერთობასთან დაკავშირებით და ეხლა ვატყობ, რომ რაღაცა როჟებს მიკერავს. უკვე აუტანელია ეს ყველაფერი და ვეღარ ვიგებ, იმიტომ რომ თავიდან ამ ბიჭმა ყველაფერი იცნოდა. ამ გოგოს ცოლი ყავდა და ეხლა რა პრეტენზიები აქვს მართლა ვერ ვიგებ, იმიტომ რომ სანამ ვატო იქნებოდა მე ვიყავი ხო. არის ძალიან სწერვა რა. და თან ნერვებს მიშლის, იმიტომ რომ მეშლება ხოლმე ნუკაში. ნუკა არ არის სწერვა, ნუკა კარგი გოგოა, მაგრამ ანუკი გიჟია, ნამდვილი გიჟია. ჩემი შეყვარებული იყო ლია. შვებიანად ქართულმა ქალმა არ უნდა გააკეთოს. აი, ჯარში ყველაზე გაჭაჯა მდგომარეობაში ვარ მე, იმიტომ რომ აქედან ცოლი მებრძვის, იქიდან მებრძვის ქმარი და მე რა გავაკეთო? ცივი არ არის. გორლეთში არის 40 გრადუსის სიცხე გარეთ, მაგრამ ანა მყინავს ოთახში. კონდიციონერი პირდაპირ ლოგინში გვინიავებს. და ამიტომ აი ესე ვართ ჩვენ აქ ჭუკებიდაც. ისიც ჩემოდანიც კი გავფლიან და ჩემი აზრით ამ სახლში ცოტა ტოქსიკური ადამიანები ვართ და მე არ ვიცი რა უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ხვალვე დავტოვებ ამ პროექტს, იმიტომ რომ არ ვიცი. რინი გაიღონა. არ ვიცი როგორ უნდა გავძლო აი ესეთ ხალხთან, რომლებიც არიან ღორები და ცაშს ვერ ხედავენ. კეთი დაკეტა აი ამას. მანდაცის ჩემში რა გიმარჯვია ხა? და რა ვქნა? მეორე ოთახში დაიძინე მაშინ და კარი დაკეტე. შეიტანე ეს ვენტილიატორი. ეგ როგორ უთხარი? აი, შენთვის არ უთქვამ, შენთვის არ უთქვამ. ისევ შევიცვალე, ისევ შევიცვალე. არა ბოლო ხმაზე. არა, არ ვიცი რა. სასახლეში ტირილი დაიწყო, როგორ მოკადრეს, რომ მითხრეს, არ გაიცინე. და მაშინ გადმოდი იმ ოთახში, მეორე ოთახში და შეიტანე ჭიათურა და კონდიციონერი და რაღაცა უნდა მოიკო. აა, ვლოგი დამავიწყდა! ჩვენ გავზადეთ, მაგრამ ეს ცოტა mental breakdown-ი მქონდა. და ეხლა გაგაცნობთ ჩემ ალბანელ მეგობარს, რომელიც სპეციალურად კომრებისთვის ჩამოვიდა. Je m'appelle Tursia, fils de mère. ლუკა, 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 ხელი დავქნიეთ ჩემ ლუკს. გამარჯობათ ხალხო, მე ეხლა ჩამოვედი და ძაღლმა რამე შემჭამა და ტაქსი მოვაყენე ეგრევე და შევხვდი და წამოვედი. სამი სიტყვით შენი თავი. სამი სიტყვით ჩემი თავი, სამი სიტყვით ჩემი თავი არ ახასიათდება და. ჩვენ მოვედით კამერაზე და უკვე ისეთი ხალხია გამოსასვლელში, რომ ვფიქრობთ, სწორი გადაწყვეტილება იყო თუ არა მე და ჩემი ნაშანშელა. კომენტარებში დაწერეთ, ვინ არის ეს გოგო, ანუ ვისი ინტერპრეტაციითაა შექმნილი ეს კოსტუმი. მამა ჩემის. არა მეთქი არ გადავარ. Say hi, say hi. ჯერჯერობით ხიდზე ძალიან ლაწირაკე ბავშვები არიან და ეს არ მომწონს. და გარეთ კიდე უბრალოდ ბირჟავიკი კაცები და რომელი ჯობია ვერ გავიგეთ. იასნია ბირჟავი კაცები, ბიჭო, ჩესნები მაინც არიან, ბესპრიდელია რა. ერთადერთი ეს კომარებით რატომ მომეწონა არის ეს, რომ ესეთი ფოტოების გადაღება შეგიძლია. სიტუაცია ძალიან ცუდია მეგობრებო. ნაკარს ვაკეთებთ იმას, რომ ყველაზე საშინელი სივრცეა ალბათ, სადაც შეიძლება რომ გაეკეთებინათ. არ არის მოწესრიგებული ტუალეტები, ვაფშე რა ხალხია, ვერ ხვდები. ფეისი არ იყო ხალხმა. დაჟე იმდენად ცუდი ადგილია, რომ კოღოებიც არ არიან აქ. არ მოდიან აქ, გვიტვინ. მე თუ ვოცნებობ, რომ ისევ იმ კუნძულზე ვიყო, ანუ წარმოვიდგენ, რომ ვითომ იქ ვარ ეხლა. ანუ კი თვალებს ხუჭავს და ვითომ იქ არის, მაგრამ სინამდვილეში არის ფოთში, აგერ ოქროს ტბაზე. ბოლო წელსაც თუ აქ იქნება, მე არ ჩამოვალ. აქ ზოგადად გასაჭირი არის ის, რომ ვაფშე რატო ჩამოვედით, მე ვერ ხვდები. ვაფშე რა ხდება, მე ვერ ხვდები. წეღან ანუ კი სუიციდისგან გადავარჩიე და გარბოდა ესე რომ აი აქ გადამხტარიყო. მეთქი ანუ უბრალოდ მე აქ მოვედი ცეკვის სურვილით და ყველა დრამას შევესწარი, ყველა ჯგუფს შევესწარი, ყველა გაშველებას შევესწარი და აღარ შემიძლია, უბრალოდ მინდა რომ წავიდე და ვიცეკვე და ანუ ამ გეგონება ვინმე იჭერს. იგულავე alone. ჩემი აზრით, ანუ კი უბრალოდ არის და არ შეუძლია რომ მარტო იცეკვოს, იმიტომ რომ კომპლექსიანი არის. აი. ძალიან ბედნიერი ვარ. ეხლა რა მომდა თავს მოვიყავ ისეთი ცუდი სიტუაცია. წეღან თავის მოკლას ვაპირებდი, მაგრამ ერთი ჯერით ძალიან საყვარელია და შემიყვარს. მგონი პერსონალურად მოეწონა. მე გადავწყვიტე, რომ ნუკამ და პატარა ანი მებანავებინა. ხო და ესე ბოთლი წყალი გადაგვაწყდა და ასე და გავგრილდი. მაგრამ ანის უფრო გადავასხი, იმიტომ რომ ანი პატარა. წეღან ესე მოვიდა დენს ფლორზე ვიღაც ტიპი და გვეუბნება რომ გაგავად ძალიან მოწონი ხართ და დაჟე ევროპელ გოგოებზე ბევრად მაღლად გახართ ევროპელ გოგოზე. ვაჭალე კომპლიმენტი გაზომპირებულია და ესე უბრალოდ ამის ყველას ეუბნება და წეღანაც ეხლა სად დენს ფლორზე რო გადავდიოდი ვიღაც აი აი მე მეორე. აუ შემიძლია ჩემ ვლოგში თქვა. რა რა გითხრა რაო? აი ძალიან მაგრად ცეკვავდით. წეღანა გიყურებდით. ყველა ჩვენ მიყვარს, ანუ მთელი კომორები ფეხზე დგას. იქიდან დავაფასებდი ეხლა რუით ალბათ. შვრები. ხო, რახან გათენდა, ანუ რო გათენდა უკვე ეს ისეთი ხალხი წავიდა და ანუ ბევრი ხალხი არ არის და კაი სიტუაცია და ვიცი ბევრი გოგო დამიწერს, რომ სახეზე რა კრემს ხმარობ ესე რომ იბზინავს სახე. ხო და ოფლი. დავტოვეთ ანუკი, ანა და ბავშვები იქ და ჩვენ მივდივართ სახლში. რა ქშია თქვი? ღომი გაასწორე. ღომი და შემწვარი ქათამი სხვა გასწორებდა. კი და თავის ტომატით მეგრული. ხო, და ეხლა უნდა შევკვეთოთ საჭმელი. მე მინდა რომ ან მე დავიძინო, ან ამ ხალხმა გაილოცოს. ასე ქმნის ანუკი გოგოლაური კონტენტს მეგობრებო და ჩვეულებრივი ჩემი ფოტოები ნახეთ რა საყვარელი ფოტოები გადავიღეთ გოში ჩომორებზე. ჩვენ. ისე მეძინება და საშუალებას არ მაძლევენ რომ დავიძინო. მე მივდივარ საჭმელად. შე უნდათ რომ შემოგვატენონ ზედმეტად 3 ლარჯი რა. მაგრამ ჩვენს გოემები ვარ და შევიტენით რა. ჩვენ არ შენ. ლუკას ტენია სამ ელარჯს, რომელიც არ შეუკვეთავს და უმტკიცებენ რომ შეუკვეთა. ლუკა შეიტენი თუ არა? შევიტენი. და დაჟე ბოლოს მენეჯერმა გვითხრა რომ კაროჩეო, აიო ჯანდაბასო რა, არა პრობლემაო ხო, ეხლა რომ საჩუქრად გამოიგზავნით რა. თუ ეგეთი უფულოები. კაროჩე ეხა მაგელ ნუ და ეხა მაგ ელარჯის მაპუცს და კიდე პლუს ზემოდან მაპუცს დავტოვებ ტიპსად რა. აუ აი რატო? იმიტომ რომ ანუ არ მევასება ეგეთი პროჭული დვიჟენია, რაღაც ისე რომ გვითხრა რაღაც პროჭულად არ მევასება და და აქედან რომ გავხარ იცი რას ტყე აუ გვიმევ და ზედან ტიპსიც დავატოვებინეთ. და ეხა აი ესე უსრულად ხალხს. სოფლელი თბილისელი ხიხოები. ვცდილობთ, ახლა არის 56 დაიწყო ივნის და ყველანი ვცდილობთ რომ გავიღვიძოთ და წავიდეთ. მე და მარტოს გვღვიძავს, ანუკიც უკვე მზად არის. იმდენში უფრო ადრე გაიღოთა ჩემზე, ადრე და მე გავმზადე და დაიძინა. ანას მუცელი ტკივა, ლუკას ჯერ არ გაუღვიძია, კიდე ბიჭებსაც ჯერ არ გაუღვიძია და ვცდილობთ, რომ რამენაირად გავიდეთ სახლიდან. რომ ცოტა ვიცეკოთ, გავერთოთ, მერე ისე მოვიდეთ დავიძინოთ და მერე ისე გავიდეთ, იმიტომ რომ ზურკინს მოусმინოთ გამოძინებულებმა. ახლა განახებთ ანუკის. მეორე, ეს არის ჩვენი აუთფიტები. ვაუ. ვაუ. ახლა ანუკის ჯერია მეგობრებო. ცოტა პატარა წარმოადგინა ზღვა, მაგრამ საბოლოო ჯამში კარგი გოგო. გავიძახეთ ტაქსი! რამდენი ხნის წინ? ერთი 40 წუთის წინ მოდიოდა 5 წუთის გზაზე და ვერ გვპოვობს სახლიდან ამოვედით შუა. წუთია ტბასთან კრულობს. ვეუბნებით რომ ტბას გამოცდა პირველივე ჩასახვევია. ისე რა ქვია, ტბასთან მდგომარ და მე გხედავ და ანუ კი ხა ისეთი აჭრილია, მგონი რომ მოვიდეს ის მწვავე. 10 ჯერ დარეკა, 10 ჯერ აუხსენე ერთ და იგივე და ტიპი მეუბნება რომ ტბასთან მოვედიო 10 წუთის წინაც მითხრა რომ ტბასთან იყო, ეხლაც მეუბნება რომ აი ეხლა მოვედი ტბასთან და თქვენ ნამდვილად იმაზე ხართ ხო? და მერე ეუბნება რომ ფოთში მივდივარ. აი მაშინ ფოთისკენ გავუყვები, აი ფოთში რა უნდა დებილია იმენა. ფოთში ჩვენ გვიდეს. ბიჭო, მე მიტყდიაო პროსტა რომ ქართველმა ფოთელმა კაცმა გრიგოლეთში ტბა როგორ არ უნდა იცოდეს. ერთადერთი ტბა მეგობრებო. აი წინ მოდი მიდი გოგოებო, მიდი. კაი, არ გეწყინოს, არ გეწყინოს გითხრა. ბატო, ბუჩქებში და მე უცებ ესე რო დავდგები. მადლობა. თქვა ტვიტერში რომ ჩემ მე მეკუთხე. საოცარი ფლოტ-თვისტი გაიჩნდა, ის მძღოლი ვისაც ვაგინებთ. ხო ვიდექით იმაზე ავტოსტოპზე და არავინ არ გვიჩერებდა და ჩამოიარა ტაქსმა. ტაქსმა ჩამოიარა და ის კაცი გაიჩნდა და ბოლოს მაინც მაგაში ავუჯექით და წამოგვიყვანა. არ მასწანს ეს მუსიკა. ერთი თხოვნა მაქვს თქვენ და ჯიგრული რომ YouTube-ზე არ გამომაჭერიო. არა, მე ვიცავ ადამიანის უფლებებს და ვითვალისწინებ. აი ეხლა შენ რო ლაპარაკობ, აქ ეს დიდი ბლარი იქნება, შენ არ გამოჩნდება. და შენი შეყვარებული ვართ ძმაკაცები მოყოლებული since 2006 Since 2000 2016 და 2 მარტის დავლად მე და კაცი. ჩვენ გაგვწმინდა კომაროზე, ვარ ისევ და ისევ ძალიან სხველები და ძალიან ბედნიერები. როგორც ოფენზე, კომარებზე და ყველა და დავწყვიტე თავი მოვიკლა, იმიტომ რომ ჩემ ანუ კი არ მოიკლა თავი. ფლიჭამე, ანუ კი. დაგითმობ, არა არ მოიკლა თავი, ანუ კი არა! გაიჩი, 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 გაიჩი. ჩვენ მოვედით კომორებიდან, ვიბანავეთ, ცოტა ვიწექით, არ დაგვიძინია. და ეხლა გავემზადებით და წავალთ ზურკინის მასასმენად. მე მოგიტანე დამპარი ყვავილი. შენ მეკითხები რა არის ესო? თუ არ მოგწონს და ეს ხვიჩა შენ გეძღვნება. ეხლა იმ წინა კომორებს. იმენა girl dinner, girl dinner, girl dinner. ყველაფერი მოვიკელი. όχι, მაგრამ ეს მაინც ვნახე. Drop shit, drop shit. Bitches love me, niggas. და მე მერე ვიქნები რესლე. 20 25-ის ბოლო წასვლა. საბოლოო 9 კაციდან დავრჩით სამი. უმეტესობა უკვე წავიდა თბილისში. უმეტესობა რა, ყველა. მიდი არ ამ წელს ისე დამეჭვა მეგობრებო. თქვით. ტაქსისტი ისტორია number 2. ერთი ხომ მოყვები თუ მე? ნუ გზაში მოვდივარ, მანქანას უნდა გადაესწრო. ოღონდ ძალიან ცუდად, იქიდანაც მოდიოდა მანქანა, აქედან. წინ სატვირთო მოდიოდა თუ რაღაცა და ამან გადაასწრო და ნუკა შეშინდა და წინ ისე გადაიხადა და უკაცრავად. თუ შეიძლება რომ მე აიარო ციჩქარის მეშინიაო რა და ეს ბიჭი ძალიან გაუწყდა. ხო, აქ 90-ით არისო სიჩქარეო დაშვებულიო და რავი, ჩვეულებრივად და შეიძლებაო გადასწრებაცო და ნუკა ეუბნებო რომ მე მეშინიაო აი. რა გაითვალისწინოთ თქო. და მაგაზე და რა გააკეთა? ჩიანილა. ვისაც წინა მანქანას და იმას ჩავუდგები. დაველოდებიო და ხახნო გააჩერა მანქანა სადაც 90-ით იყო დაშვებული და მივდიოდით 30. და მერე გაბრაზდა და კარგი მუსიკები ხო ქონდა თავიდან ჩართული, რასაც ნახავდით ვლოგში, მერე ქართული გაუშვა და ვითომ კაი გრუზინი ვით იქცეოდა და ვითომ ეწეოდა სიტუაცია. და მერე რო შემოვხეთ ბოდიში მომიხადა არა უნდა გამეთვალისწინებინა აშკარად და აი კომარებს ეწყინა რომ მოდიოდით და თავს ხმა წვიმა დაიწყო. აცა მაგარია, კი გეცი. ანუკეს გაუწვიმდა, მაგრამ დილით უბრალოდ ვინატრე, მეთქი დილას წვიმა ძალიან კაი იქნება თქვა და წვიმა ის ცეკვა მინდა თქვა და ღმერთმა ისე სწრაფად შეისმინა ჩემი ვედრება, რომ 5 საათის მერე ეხა არის 8:45. აი ესე წვიმს 10 ჯერ დავსრულდით და 10 ჯერ გავშლით. ახლა ისე დაუშვა, რომ გადაღებას არ აპირებს, ესე ორი წუთით გადაიღებდა ხოლმე. და შემოვედით აი აქ შევაფარეთ თავი. This is the end. ასე მთავრდება. არა მგონია მომავალ წლამდე დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ არ ვიცით მოვალ თუ არა. თუ აი ამ რაღაც ადგილას იქნება. ხალხს დაემშვიდობებით. არა, ხელი დავქნიე. კომორები დან. არა, არ მთავრდება აქ. ნახვამდის. არა. მომავალ წელს შემოგივლით. დაემშვიდობე ხალხს. კარგად. შენც დაემშვიდობე. კარგად. მოგიყვებით რამდენიმე ფაქტს. ამ ვიდეოების განმავლობაში თქვენ რასაც უყურებდით. მინდა გითხრათ, რომ დედა შენთან ბოდიში რო არაფერი არ გვინდა, ასე თუ ისე არ ვიმჩნევდი. მზე ჩამივარ და თავში, არ ვიცი, მზის დასიცხვმა მიღა თუ არ ვიცი რა მჭირდა. მზის ის მქონდა, იმიტომ რომ გულის წასვლა, ჰაერის უჰაირობა, სიცხე მაღალი, გულის რევა და კიდე არ ვიცი, დაბუჟება და ეგეთი რაღაცები, ყველაფერი მჭირდა. მომენტებში მეწყებოდა რა და ცოტა კვდებოდი. 5 წამში მერე მოვიხორდებოდი რაღაც წყალში მასხავდი რაღაცა და მეთქი წავიდა ვიკულავ. და ერთხელ ცუდად რო გავხდი, ანუ ანუკი არ იყო ჩემთან ერთად რა, ცეკვავდა თუ რაღაც ეგეთი რა და ლუკა და მებო იყვნენ რა და რომ მივხვდი რომ უკვე აი გონებას კარგად თუ რაღაცა მებოს ვუთხარი რომ მეთქი ძალიან ცუდად ვარ, ჩამოვჯდე თქო რა. მეთქი გული ძალიან მერევა თქო, გეხოტავი გაიქეცი წყალი მიყიდე თქო და ამ დროს მოდის ანუკი და მებო ეუბნება რომ წყალზე გამომყევი და ეს აგრესიულად ანუკამ რო ხელი გავუშვებიან, გამიშვი და ანუკი იმენა დიდი დის როლში, არ ვიცი რა ეგონა რა მჭირდა. რა გჭირს დროზე მითხარი და ანუ მე ხმას ვერ ვიღებ, იმიტომ რომ პირი რო გავაღო, ვიცი რომ გული ამერევა და ეს ანუ ავადმყოფ ადამიანს მეჩხუბება და მიყვერს და დროზე გოგო თქვი რა გჭირს. და ნუ ახლა მერე ორ წუთში მოვედი ხოჭზე. ჩემი აზრით ვაფშე არაფერი არ ეტყობა წინა ვიდეოებში და არ მეტყობა რომ ცუდად ვარ. ჩემი ღრმობით მეგობრები, მომერებულები, მარტო არ მტოვებენ. დეპრესიაში და როგორც ის გოგოები ხრჩობოდნენ წეგან, ეგრე ხრჩობა ოღონდ დეპრესიის ტალღებში. ახლა განახებთ ანუკის ფორმაში ზის თო. არ იცის როგორში, მაგრამ დარწმუნებულია როგორში ძიძირდება. თან ზღვას გაყურებს ხო? Give me all my money, give me all my money, give me all my money. I don't wanna live. გინდა დედი გინდა. მარტო ხო ეგ დროში შემე თავს. აი ეგ ძალიან კარგია. ეხლა იწყება ცოტა ხანში დრამის.